თელავის დემოკრატიული ჩართულობისა და განვითარების ცენტრში ტრენინგი HIV ინფექციის გენდერული თანასწორობისა და სხვა აქტუალური თემების შესახებ გაიმართა. პროექტის მთავარ მიზანს არსებულ საკითხებში საზოგადოების ინფორმირება წარმოადგენდა. დღეს გამართულ პრეზენტაციას სტუდენტები და სხვა დაინტერესებული პირები დაესწრნენ. ტრენერების განცხადებით მოსახლეობისთვის მსგავსი ტიპის შეხვედრები კახეთის სხვადასხვა მუნიციპალიტეტშიც იგეგმება. Ეს ტრენინგები არის უკვე მეორე ეტაპია დღეს. ამ ზოხურს გავიარე მე 5-დღიანი ტრენინგები. ავიღე სერტიფიკატი როგორც ტრენერი, ისე. Და დღეს არის უკვე გაგრძელება. შევეხებით დღეს ისეთ საკითხებს როგორც აგენდერი, რეპროდუქციული ჯანმრთელობა, HIV-ში და ასე შემდეგ ეს საზოგადოებისთვის საჭირო თემებს. ტრენინგი არის HIV ინფექციაზე და გენდერულ თანასწორობაზე, რაც დღესდღეობით არის აქტუალური თემა და ჩემი აზრით ეს გამომადგება ცხოვრებაში. ჩემი მიზანი ეს იყო, რომ უფრო კარგად გავცნობოდი ამ საკითხებს და შემდეგ გამომეყენებინა ეს პრაქტიკაში. ჩვენი პირველი ამოცანაა